ვალენტინობა სიყვარულის დღე. ასე ეძახიან. რელიგიურიც არ არის და არც რელიგიურია, მე არ მომწონს რა. სიყვარულისე კარგია, რომ ხალხი სიყვარულის დღეს აღნიშნავენ. ანუ ვალენტინობა ეს ერთ-ერთი შეყვარებულების დღე, როგორც ვიცი, აღნიშნავენ ხოლმე წყვილები და ერთმანეთს ვლოცავენ ამ დღეს ასწაულს. აა ჯერ ერთ-ერთი ვიცი, რომ კათოლიკურია და ჩვენ როგორც 15 აპრილს აღნიშნავთ ხოლმე ამ ვალენტინობას და რაღაცა ტრენდულად იქცა, ასე მგონია ეს დღეც და რაღაც ყოლებმა ასე აიტაცეს ეს დღეს და ასე იმიტომ ვლოცავენ ერთმანეთს ყვავილები. პირადად არ არის მნიშვნელოვანი. ზოგადად არ აღნიშნავ ხოლმე ვალენტინობას. დიდ მნიშვნელობას არ ვანიჭებ. არა, მე სიყვარულს არ ვაღიარებ ზოგადად. ვიცი რომ სიყვარულის დღეა. შვილები ღნიშნავენ ახლა გოგო გამithო და ზუსტად ვალენტინობის დროს. ისე გვაინტერესებს. არა, ღნიშნავ და ნუ რავი, არ მაინტერესებს. ანუ რავი, არ მაქვს ეგეთი დღის მემართ ანუ ინტერესი ზოგადად და მაგითო ანუ. ზირთადად წვილები ერთმანეთს ხვდებიან, უზიარებენ ერთმანეთს გზნობებს და კარგია. როგორ აღნიშნავთ ხოლმე? რავი, მილოცვით. ერთმანეთის საჩუქრების გაკეთებით. რუსეთში მუშაობდი, სულ აღნიშნავდი. აქ ჩვენთან პროსტო მიმიწებული აქვე.